აუქციონების ჩატარების ახალი სისტემა აღსრულების ეროვნული ბიურო ელექტრონულ ფორმაზე გადავიდა. ყველას, ვისაც სურვილი აქვს ქონება ნახევარ ან მეოთხედ ფასად შეიძინოს, შეუძლია სპეციალურ ვებგვერდზე სახლიდან გაუსვლელად დარეგისტრირდეს. აუქციონებში მონაწილეობა მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან არის შესაძლებელი უძრავი და მოძრავი ქონების ელექტრონული ვაჭრობა ნახეთ. თამუნა დულაბერიძის რეპორტაჟში. აუცილებლად მივკიდეთ თქვენი მისამართი, მობილური ტელეფონის ნომერი. აუქციონის ჩატარების ახალი თანამედროვე და გამარტივებული ფორმა მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ონლაინ რეჟიმში სასურველი ნივთის შეძენა ყველა მსურველს შეუძლია. აღსრულების ეროვნული ბიურო ელექტრონული ვაჭრობის სისტემაზე თებერვლიდან გადავიდა. ელექტრონულ ფორმატზე გადასვლა გახდათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეფორმა გატარებული ჩვენს მიერ, ვინაიდან ძალიან ბევრი რამ შეცვალა, პროცედურები გაამარტივა მნიშვნელოვნად მოქალაქისთვის, მას აღარ უწევს დაუშვათ შეჯახება იმ ბიუროკრატიულ წნეხთან, რომელთანაც უწევდა. ხელმისაწვდომობა გახდა გაცილებით უფრო მარტივი. ის ნივთები, რომელსაც აღსრულების ეროვნული ბიურო დააყადაღებს, სპეციალურ ვებგვერდზე განთავსდება. www.eauction.ge ეს იმ საიტის ელექტრონული მისამართია, სადაც სხვადასხვა პროდუქციის ყიდვაა შესაძლებელი. ვაჭრობის წარმოება მსურველს სარეგისტრაციო პროცედურების გავლის შემდეგ შეუძლია. ინტერნეტ აუქციონში დარეგისტრირება და მასში მონაწილეობის მიღება სახლიდან გაუსვლელად არის შესაძლებელი. გამარჯვებული თანხას საკრედიტო ბარათის მეშვეობით გადაიხდის. ელექტრონულ აუქციონზე საკმაოდ კომფორტულად სახლიდან გაუსვლელად და საკმაოდ იაფად საბაზრო ფასებთან შედარებით შევიძინე მობილური ტელეფონი და დღეს ვარ მოსული აქ, რომ წავიღო ჩემი კუთვნილი ნივთი. საოჯახო ტექნიკა, მოძრავი და უძრავი ქონება. ეს ყველაფერი ვებგვერდზე საბაზრო ღირებულებაზე 50-75%-ით ნაკლებ ფასშია წარმოდგენილი. იმ შემთხვევაში თუ ნივთის კონკრეტულ ვადებში რეალიზაცია არ მოხდა, მისი ფასი განმეორებით აუქციონის დროს კიდევ განახევრდება. თუ შეიძლება რომ დარეგისტრირებაში დამეხმაროთ ინტერნეტ აუქციონზე. აუქციონში გინდათ მონაწილეობის მიღება? კი ბატონო, რა თქმა უნდა დაგეხმარებით. ამისათვის საჭიროა თქვენი მონაცემები. აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლები მოქალაქეებს ახალ სერვისთან დაკავშირებით ამომწურავ კონსულტაციებს უწევენ. სურვილის შემთხვევაში კი აუქციონის ვებგვერდზე თავად არეგისტრირებენ. ჩვენ გვთავაზობთ ყველა ტიპის ქონებას, ეს არის უძრავი და მოძრავი ქონებაც, როგორც ხედავთ, საიტზე განთავსებულია ავტომანქანებიც, ტექნიკაც, მიწის ნაკვეთები, მათ შორის აგ არის საიუველირო ნაკეთობებიც და ყველა ტიპის ამ ქონებას ჩვენ გთავაზობთ, რომ შეიძინოთ ონლაინ აუქციონზე. ონლაინ აუქციონზე რომ მოახდინოთ ქონების შეძენა, ამისათვის საჭიროა გაიაროთ რეგისტრაცია. ჩვეულებრივ მიუთითებთ იმ მონაცემებს, რაც ყველა საიტზე რეგისტრაციის დროს ხდება და უკვე ამის შემდეგ შეძლებთ მიიღოთ მონაწილეობა ვაჭრობაში. ელექტრონული აუქციონის დანერგვა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების გამოცდილებაზე დაყრდნობით მოხდა. პროექტის ავტორები საიტის განვითარებაზე და ელექტრონული ვაჭრობის გამარტივებაზე მუშაობას განაგრძობენ.